ისეთი მყარი პრინციპები მქონდა თავის ცხოვრების და ისეთი მკაფიო თხილული, რომ უნდა და თუ არ უნდა და უზარმაზარ პატივისცემას იმსახურებდა წრებშიც და მოხლებშიც. მას აღსარებას ეუბნებოდნენ, რელიგიურ აღსარებას კი არა. აი მივიდოდა კაცი, მე ვიცი ეგეთი ამბები, მივიდოდა ეტყოდა, აი შეკრული ვარ, დამაგერბოვკეს. აი კაგები შპიონი ვარ. აი ეუბნებოდა. ამას ეუბნებოდა მხოლოდ იმისთვის კი არა, რომ გაეფრთხილებინა. აი ვასეთოთ მისგან რაღაცა გაგება მიეღო და ამით აკეთოთ თავისი გული შეემსუბუქებინა. ბუნებრივ ურთიერთობებში ადამიანთა შორის არის უნიკალური სტატუსი ქონდა მოპოვებული. თავისი სიმტკიცით, თავისი სისუფთავით, თავისი თანმიმდევრობით და უკომპრომისობით. უკომპრომისობით ნამუსთან, საკუთარ სიდისთან. განსაკუთრებულად დამამახსოვრდა მისი ერთ-ერთი სატელევიზიო გამოსვლა, როდესაც იგი ლაპარაკობს ქართველ ერზე და აღნიშნავს ერთ რამეს. თუ ჩვენ არ ვიპოვით გზას ჩვენი მოყვასისკენ, მაშინ განგება ისეთ განსაცდელს მოგვიწყობს ჩვენ, რომ ხელისეცებით ამის ვეძებდეთ მოყვას. ეს სიტყვები შემთხვევით არ უთქვას მერაბ კოსტავას, ეს სიტყვები იყო ნათქვამი იმის გამო, რომ ძალიან უჭირს ქართველობას გაერთიანება და სულ სისტემატიურად აი შუღლი ურთიერთდაპირისპირება, ანუ ერთობა არა გვაქვს. სწორედ ამ ერთობის ნაკლებობას განიცდიდა იქ, იმიტომ რომ თვითონ იყო საყოველთაო გმირი. საქართველოში დღეს არსებული პოლიტიკურ სპექტრში არ არსებობს ის მოვლენა, რომელთანაც თქვა საქმე ქონდა იგივე მერაბ კოსტავას შემთხვევაში. მისთვის პოლიტიკა და აი ამ საქმიანობაში ჩართვა სრულიად არ წარმოადგენდა არავითარ პირადულს, აბსოლუტურად არავითარი ამბიციები ამ ადამიანისთვის, შეიძლება ითქვას, რომ აბსოლუტურად არ არსებობდა პირადი ამბიციები. და პოლიტიკაში ჩართული იყო მხოლოდ და მხოლოდ, როგორ გითხრათ, იმის გამო, რომ სხვანაირად ვერ მოიქცეოდა გამომდინარე მის მიერ გაცნობიერებული მოვალეობისა ქვეყნისა და ადამიანების წინაშე. სოხუმში დახოცეს ქართველები და ამას მოყვა უზარმაზარი რეაქცია საქართველოში. და იმას ხალიძღაზე შეიკრიბა დაახლოებით 50,000 სული. ზოგი სანადირო თოფით, ზოგი არაფრით, სვაიზინე ჩამოვიდა მანქანა და საბრგო მანქანა. და ძარაზე დამონტაჟებული იყო ტყუებში და ქალი ედგეს, ქალი იყო, მე ტყუებში ქალი იყო. აი ასეთი ძალა შეიკრიბა იქ. მე უნდა გადასულიყო ხალიძღაზე. და იქ ჩასაფრებული იყო რუსების ნაწილი ავტომატებით. ის ავტომატები იკმარებდა იმ 50,000 კაცის მოსაგენებლად. რა თქმა უნდა, უკან კიდე იყო რეზერვი. ძალიან დიდი მოხალოვნება იყო და ეს ხალხი უნდა გადასულიყო და მე იქ მარტო დაუდგა ამ ხალხს. მარტომ გააჩერა. სხვები ამას ვერ ჩაშლიდნენ და მან მოახერხა ამის ჩაშლა. ვერ გაუწიეს წინააღმდეგობა მას. უნდა ყოფილიყო განეიტრალებული რუსული პროვოკაცია და ამავე დროს შევიწროებული ქართული ინტერესები უნდა ყოფილიყო დაცული როგორც ცხინვალის რეგიონში, ასევე აფხაზეთში. ეს ორი ერთმანეთისგან განუყოფელი პროცესი იყო. ძალიან ბევრ უკვე ცუდ პროცესებს ის პრაქტიკულად უშლიდა უკვე ხელს. მე მახსოვს ერთხე მერაბთან გვიანდარჩი წამოვედი და გამომაცილა. და რო გამოვედი ჭიშკრიდან დაბლეთ, სადაც ახლა მაკდონალდსია, იდგა თეთრი ფიატი. აი ეს არისო კაგების მანქანა, ეს არისო, რომლებიც მე მისმენენო. იქ სმენა პრობლემა არ არის. ჩამოვყო დაბლა. იმ დაუკაკუნა მაგანაზე გადმოვიდნენ ახალგაზრდები იყვნენ სამი კაცი. ბიჭებო, ვიცი ვიცა ხარტო, თქვენს ქართველი მიხარტო, ისეთი თაყვანის სემით ეკიდებოდე, რომ გაგეცინებოდეთ. კაც რომელსაც უყურადებენ. საოცარია ერთი ისტორია, რაც მას სუკის იზოლატორში შეემთხვა. თვალწები რაც პაემანზე იყვნენ მისულები მასთან. და იქ ესწრებოდნენ, რა თქმა უნდა, თანამშრომლები, შიშოების თანამშრომლები ესწრებოდნენ, საბჭოთა პერიოდზეა ლაპარაკი. და უცბად დაასხა წყალი ჭიქაში, აწია, როგორც ღვინიან ჭიქას წევენ ხოლმე და თქვა სიტყვები: გაუმარჯოს დამოუკიდებელ
თავისუფალ საქართველოს და დალია ეს ხალი. ეს იყო პირველი დალეული სადაგძელო. სუკში საქართველოს დამოუკიდებლობის პირველი დალეული სადაგძელო. პროტესტის ნიშნად შემშილობდა და მაგე ხელოვნურ კვებაზე ყავდათ. და როდესაც იგი ნახეს აი ამ შემშილობის შემდეგ იყო იმდენად დაკლებული, წონაში რა შეიძლება ძნელად საცნობი ყოფილიყო იგი და საოცარი რა იყო იცით რომ აი ასე დასუსტებულ მერაბ კოსტავას კოსტავაო თან მოათრევდა ტომარასო რომელშიც ჟურნალ ცისკრისა და ჟურნალ მათობის ნომრები ქონდა ანუ იმდენად მისთვის მნიშვნელოვანი იყო რომ წაეკითხა ეკითხა ის იყო ძალიან განათლებული ადამიანი, აი საოცრად ერუდირებული ადამიანი იყო. ეს არაჩვეულებრივი ცოდნა ჰქონდა, აი ალბათ იშვიათად, რომ საქართველოსში თუნდაც პროფესიონალ ფილოსოფოს ვინმეს ჰქონდეს ასეთი ცოდნა. არაჩვეულებრივად ჰქონდა შესწავლილი ფილოსოფია, ზოგადად სოფლიო ფილოსოფია. აი ვიწრო ნაციონალური აზროვნება სრულიად არ ჰქონდა. ძალიან პატრიოტი იყო, მაგრამ ამავე დროს ეს იყო ზოგად საკაცობრიო აზროვნება, რომელიც მას ახასიათებდა. და აბსოლუტური სრული არარსებობა, ასე რომ ვთქვათ, პირადი ამბიციების. ეს ნამდვილად ესია, ესე იგი, რასაც აკეთებდა, აკეთებდა მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ ის თავის მოვალეობად თვლიდა სამშობლოსადმი სიყვარულის გამო და ზოგად საკაცობრიო ღირებულებებისადმი მისი ერთგულების გამო. ყველა ადამიანი, ვინც თვლის, რომ მორწმუნეა, უმეტეს შემთხვევაში მაინც მცირედ მორწმუნე ვართ ის ყველანი. და ნამდვილად მორწმუნე იყო ძალიან ღრმად. ძალიან ღრმად მორწმუნე იყო. ბატონი ვიქტორ ცხილაძე ყובה ამაბას დაწერილია ეს, რომ აღდგომას ღამეს შევხვით სუკის იზოლატორში. და როგორც კი 12 საათი შესულდა, უცბად გავიგონე ძალიან ხმამაღალი შეძახილი. მერაბისო, ქრისტე აღსგა. და ჩვენ აქედან უპასუხეთ, ჭეშმარიტად აღსგა. პატარა ის სამრეკლოები რო აქვს, კარებს სათვალთვალო. აი იქ გამოძახა მერაბმა და უპასუხა ასე ვთქვათ, ასევე სხვა პოლიტპატიმარმა. უაღრესად დიდი სიკეთით გამოირჩეოდა. შეეძლო რომ აი სულ იყო მაგასთან ხარვინ მივიდოდა, ხარვინ მივიდოდა. ზოგიერთი რაღაცა სრულიად წრილბას საკითხებზეც კი ვთქვათ, აი ყოფით საკითხებზეც კი ძალიან ბევრი მიდიოდა ვთქვათ. მერაბზე ზემოქმედება შეუძლებელი იყო. მთელი ზემოქმედება მერაბზე არც შემაკობითაც მიგომეთე ზალდატანებით არ გამოვიდა და შეუძლებელი იყო. იმიტომაც მოკლეს ხუთაშვილს. მერაბი მოკლეს იმიტომ, რომ იცოდნენ მერაბის ავტორიტეტი და მერაბის მორალური წონა იკმარებდა იმისთვის, რომ აღეკვეთა განხეთქილება ეროვნულ მოძრაობაში. კინოსახლთან ტარდებოდა მიტინგი და როდესაც მან დაასრულა თავისი გამოსვლა, ასეთი სიტყვები თქვა: ამას მე ვამბობ ჩვენზეო, ჩემ ცავზე ვამბობო და არა ზოგადად ადამიანებზე. ეს ლოზუნგი მაქვს, რომ ან საქართველო, ან და სიკვდილი. იგულისხმება, რომ ან საქართველოს გამარჯვება, საქართველოს წინსვლა, საქართველოს ბედნიერება, ან და შევეწირები ამას. და ზუსტად სამ დღეში იგი გარდაიცვალა. ბერები დაფასებულია როგორ მოახდინა რაღაცა ორგანიზება და მოიპარეს მისი ბიუსტი. გახსოვთ ხინეს რა? მე ამას დიდი აღარება მოყვა და ამიტომ იძულებული გახდნენ რომ მოეტანა და დაედოთ უკან. და ვინ მოიპარე, როგორ მოიპარე ეს არ გასწილა. ის რომ არ ახსენებენ მერაბ კოქცოვას სახელს. ისე ჯეროვნად როგორც ეს საჭიროა საქართველოში. ესეც უკვე ძალიან ცუდის ნიშანია. ეს ნიშნავს რომ ჩვენთვის ეს იდეალები ისე მნიშვნელოვანი არაა. ჩვენთვის პატრიოტული იდეალები, ჩვენთვის ზნეობრივი იდეალები ისეთი მნიშვნელოვანი არ არის. და თუ კი ჩვენ ხშირად მიუბრუნდებით მერაბ კოსტავას სახელს, მაშინ ჩვენ ძალიან ბევრ რამეს ვისწავლით მისგან და ძალიან ბევრ რამეში იგი დაგვეხმარება.